ისე რამდენნაირი თევზი არსებობს, მას მათ იყავი, ჩუმად იყავი, რატო? რა გაყურებ, რატო? თევზი გაიგებს და მერე მოსდებენ ქვეყანას. წავლენ იქით გაცურავენ და თევზაობენ ზევითო და არ იცი რა ჭორიკნები არიან. ვინა თევზები ჩუმად იყავი. აი ჭორიკნები არა ნუ უგონებ, კაცო, თავისი გაჭირვება ეყოფათ ლილიას საღამო წყალში აგენ კაცო ცოდვები არ. რას არ მოუგონებ? ხო და რამდენნაირი თევზი არსებობს? რამდენნაირი? ლოქო. ხო. ჭანარი, მურწა, კალმახი, ნანა ნინანო, ნანა ნინა ნინა ნო. ეიშე შტერო. თევზი არის ორი, ორი. აზე არა ხარ. მოიცა ხა ანკესით რო ვერ დავიჭიროთ, რა ვქნა? ბადე წამოიღე? არ მათხოვეს. რა არ გათხოვეს? არ მათხოვეს, არა, ბადე არ მათხოვეს, ასე მითხრეს დღეს თამაში გვაქვს ლოკომოტივ ასე მითხრეს. არ მათხოვეს. ესე რა თმინდა? ბადე, რა თმინდა, ბადე შეგა რა რაღაც არის, რაღაცა უზარმაზ ვეშაპია. ვაიმე. რა უცხო თევზია, რა არის ეს? დედა! ეს თევზია? ეს არის ტუფლთევზა. ტუფლთევზა არის ეს, ბიჭო. უ, უ, ძალიან მაგარი თევზია. უ. ეს არ მოგვწეს. ეს ჩვენ მდინარეებში არის? ეს ბინადრობს ტბებში, ზღვებში, გუბეში მინახავს. მტკვარი კიდე სავსეა ამნაირებით, კაცო. ვიცი რამდენნაირია? უ. ქანდაჭია. კოკა-კოლა ქანდაჭია. ეს ოთხი ცალი ჭია მომეცი რა. ბატონო? ოთხი ჭია მომეცი, ოთხი. ღერებზე არ ვყიდი. მაშინ კოლოფით მომეცი რა ღირს კოლოფი? ოთხი ლარი. და ბლოკით არ ყიდი. ბლოკით არ მაქვს, მოგიტან მერე თუ გინდა. კოკა-კოლა ფანტა. კოკა-კოლა ფანტა. რა ვქნათ ისე კაცო? მე მგონი ვერაფერი ვერ დავიჭირეთ, რა ვქნათ კაცო? ვერ უყურებ გურამის ეგ? გურამი? გურამი ჩვენი. კი, ჩვენი. რამხელა სახლი წამოჭიმა თევზაობით, აბა? აი კაცო. ის სახლიც თუ თევზაობით აქვს ნაშოვნი, აბა? ვოსლის გვერდით რო სახლი აქვს, იმით აქვს. ვის სამსართულიანი სახლი თევზაობით აქვს, აბა? იცი რო შეხვალ შიგნი, ვანა ტუალეტი სულ კეფალში აქვს. სულ კეფალში აქვს, სულ, კაცო, სულ, აბა. ისე თევზაობა ადრე იყო თუ იყო. ო, აბა. ერთხელ ვარ სათევზაოდ წასული. ჰა. მანქანა ვერ ვიშოვეთ და წავედით იმით. გასაბერი ნავით. ხო. შუა ოკეანეში რო შევცურეთ. ხო, მერე? შუა ოკეანეში ვართ. თუ იცი რა ადგილზე? ხო. ის თვითმფრინავი რო ჩაიძირა ტიტანიკი. იქ. რა სიტყვებს შენ ბოთე შენ? რა ვარ ბოთე? რა თვითმფრინავი ეგ იყო გემი. შენ მართლა ბოთე შენ. გემი როდის იყო იძირებოდა გაცურა და თავის გემი რო ყოფილიყო. იყო თვითმფრინავი და დაიძირა მიტომ. აზე არა. ხო და რო თევზაობ და დავიჭირე ზარმაზარი ის თევზი. კაპიტანი. ჰა? კაპიტანი ქვია თევზს. თევზი არის ხო, ოკეანის თევზი არის ქვია კაპიტანი, ხო? ვიცი. დავიჭირე, წავიღე სახლში და დავაგდე ტაფაზე. შევწვავ და მერე შევჭამ თქვა და ეს სანამ იწვებოდა მე გაზეთს ვკითხულობდი. ხო. თურმე ბიჭო ამ თევზს ქონია ამნაირი ჩვევა, რომ შეწვის დროს თურმე პატარავდება. პატარავდება? ხო და რომ მეთქვი ახლა ვნახავ თუ არ შემწვარი მეთქვი და რომ მივედი ეს შენი კაპიტანი დავხვდა სერჟანტი. კაი კაცო. აბა ეს შალივით ყოფილა ესე შეითელა ეტყობა. შენ ჩემი ამბავი არ იცი. მე მაგი რაღაც მაგი ისტორიაში ეჭვი ეპარება რომ ნაღდი იყოს, მაგრამ ჩემი ისტორია არის ნაღდი. რა არ მოგიყვები. რა მოგიყვები ახლა მაცადე. ხო. თევზაობთ ბერმუდის სამკუთხედში. ამას თევზაობ ოთხკუთხედი თქვი მაშინ, ახლა სამკუთხედიო, კაი. სამკუთხედში ვთევზაობთ. ბერმუდის სამკუთხედში ვთევზაობთ და წვერში. ხო. წვერში ვართ რა, კუთხეში. ესე ვართ კუთხეში მოჭუჭყნულები და რას ხედავ? რას ხედავ? მოდის ესე მოცურავს თევზი. ოკუნი. ოკუნი. მოცურავს ოკუნი და წყლის თევზი იყო? წყლის თევზია, აბა. ოკუნი მოცურავს და მოცურავს ეს ოკუნი და დაქაჩა ოკუნმა დაქაჩა და აბა მოდი, აბა მეთქი, აბა მიდი ვასილ, არა, აბა ამოვიღე თევზი. გამოვიყიდე დავაგდე ნავზე. თევზი იყო ოკუნი, ამხელა ოკუნი იყო. ამხელა. ამხელა ოკუნი. ამხელა იყო. აი, კაცი. ამხელა იყო. დიდი ოკუნი იყო, ხო? მაშინ კაპიტანი იყო ამხელა. ასე ამხელა იყო კაპიტანი. თუ მაყოლებ, მომაყოლე, თუ გაინტერესებს. დავიჭირე ეს ოკუნი და თურმე იქით ზვიგენიც არ თევზაობს. დიდი ცისფერი ზვიგენი და ესე არის ამოფარებული ტალღას. ამოყო თავი დამინახა რომ ნავზე მაქვს ოკუნი. ხო, ნავზე. ნავზე მაქვს ოკუნი და გამოცურა, მოცურა ხანასე, მოდის, ამოხტა ნავზე. ამოხტა ნავზე და ჩაკბიჩა ეს ჩემი ოკუნი და მიაქვს. მიაქვს და სად მიგაქვს მეთქი, მე უთხარ ეს ოკუნი ასე პირში ჩავთხარე ხელი. პირში ჩავთხარე ხელი და ამოვაგლიჭე ეს ოკუნი. პირში ხო ჩათხარე? ხო, მიკბინე და ამოვაგლიჭე. ზვიგენს პირში. ზვიგენს, ხო, ზვიგენს, ხო. დაგიჯერე. აგჯე, ჰა, შრომები, კბილები როგორ არის, ჰა? ხო, ჰა, შეადარე, ხო. მე რა შეადარე ეს ჰა? ასე შემიხორცლა მერე, აბა. რას დაიჭერ, რას? რო იძახი, ვერაფერს ვიჭერთო. რა ვერაფერს. თუ ვინმეს მოუნდება, იმით თევზაობენ რა, ქვია იმას კაცო დენის აპარატით. მოდიან და დენის აპარატით ხოცავენ თევზს. როგორ შეიძლება კაცო დენის აპარატით რო თევზს მოკლავ, იმას რა გაგაცოცხლებს მერე კაცო? სახლში არ მაქვს დენი და წყალში უშვებ, უნამუსო. გილაური იყო სათევზაოდ იმით მეცხრე ბლოკით. კაი კაცო. მაგრამ ორი პატარა ლისი და ვერ დეიჭირა საწყალ. მასე უნდა, მასე. რანაირად შეიძლება კაცო დენის მასე უნდა, მასე, აბა. როგორ შეიძლება მოდი. ბიჭო, დენის აპარატით რო თევზაობ. მოდი, მოუკიდე ამას, მოუკიდე. მოუკიდე. შენ გენაცვალე? უ რა მოყარა ბიჭო? უ მიდი მოუსი, მოუსი რაღაცა და იმას გენი. მიდი, მიდი, მიდი. ვაიმე, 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 პოლიციელი მოდის, მოდი, მოდი, მოდი. ვისია, ვისია, თევზი. რას აკეთებ? რას ვაკეთებთ არაფერს? რას აკეთებთ ახლა? ქორწილი გვაქვს თევზები. რას აკეთებთ? რას აკეთებთ? რას აკეთებთ? რას? არაფერს არ ვაკეთებთ, რას ვაკეთებთ, კაცო? რას არაფერს არ აკეთებ? არაფერს არ ვაკეთებთ, რას ვაკეთებთ? ე. მე რა ის დინამიტი რატო რა აფეთქებთ? რა აფეთქებთ? რა იმიტომ ავაფეთქეთ, რომ თევზები იქით წავიდნენ, რომ აქ ბრაკონიერები რო წავიდნენ. ო! ბრაკონიერებმა რო არ დაიჭიროს. ხო. ოქში, ოქში. აბა ერთ თევზს ვერ ნახავ. მანახე აბა რა დაიჭირეთ, მანახე. მანა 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 მანა. აჰა. ო ეს დავიჭირეთ, აჰა. ეს რა არის? ესა ვარდანაშვილის არის. ვარდანაშვილი. ვარდანაშვილი? ხო, აბა ვარდანაშვილი ისა? ხო, ვარდანაშვილი. თა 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 თა. აღარ იცი აქ დააფეთქო დიდი დინა. აღარ ავაფეთქებთ, არა. ვინ იყო ეს? ამას წინათ კი არა და გუშინ ბიჭო, რო თევზაობდა, ჩემს გვერდით იჯდა პატრული თევზაობდა. ჰა? პატრული თევზაობდა, პატრული. პატრული მერე? დაიჭირა ოქროს თევზი. კაი, კაი. ხო და თევზი ეუნება ისო. გამიშვი და სამ სურვილს შეგისრულებო. სამ სურვილს შეგისრულებო. თევზმა. ხო, თევზმა უთხრა და რა გინდა მერე? ხო. რა? ეხლა ის თევზი ის მაშინ წინასწარ დაკავების იზოლატორში. ქთამი შეთავაზებისთვის. ქთამი, აი! აი! ის დრო უკვე აღარ არის ჩემო ბუხუნა, არა! აღარ არის. არა, ეს დროა. ხო, ეს დრო არის. ადრე იყო იქ. ვერა, რაც დავიჭირეთ, მოდი გავყიდოთ. აბა, რაც დავიჭირეთ, მოდით აქ. მოდით აქ. აბა თევზი, კაი თევზი, კაი თევზი. აბა თევზი, ცელოფნი, სუფთა თევზი, მოდით. მოდი, კაი თევზი, მოდი. მოდი, კაი თევზი მაქვს, მოდი. გამარჯობა ბიჭებო. მოდი, გამარჯობა. ჩემი შვილი, ჩემი გოგო ხომ არ გინახავთ? შენი გოგო არ დაგვინახავს, არა. ამდენი ხანი აქ ვარ და არ დაგვინახავს. ბიჭო, აი ეკიდა ვიღაც ბიჭს და დასდევს რა. აბა მე ეხლა იკრა რო ვიყავი, მაგას გაუბედავდი მამა ჩემს. ჰა? მე რა, კაცო, რას გაბედავ? მოდი, მოდი. დაასხი ერთი, დაასხი. მოდი, მოდი, ამ ცხელ გულზე დაკარი ერთი. ერთი სადღეგრძელო ბიჭებო, ესე იგი ლექსადა, ლექსადა რა. ლექსად, მიდი, ლექსად. ლოქომ ლიფსიტა წაიღო, იძახდა სა. ამით ესე იგი იმ ლოქოს გაუმარჯოს წყალში რომ ადგას და ცეცხლი უკიდია. უშენ გენაცვალე. აა? ო, არ ჩაცალა რა, უშენ გენაცვალე. ჩაიტანა ყველაფერი, ჩაიტანა. მეორე მანისხი რა. მეორე მეორე არა. ერთი კუდით ხარ მოსული, არ შეიძლება. რა ვქნა, რა გიყო აბა? არაფერი კაცო, კარგად იყავი. კარგად, კარგად. რა ვქნათ, არაფერს ვერაფერს ვერ ვიჭერთ. ვერ იჭერ, ნუ იჭერ, რა ვქნა. მოდი, უხა მაინც ჭამოთ. ჰა? უხა მაინც ჭამოთ, უხა. მიდი ჩაყიდე ხო, ჩაყიდე. აი, შემაერთებინე. აჰა. ჩაყარე მარილი და რაღაცეები რა. მიდი, სუნელები, უქენი სუნელები. რა. ჰა? ბუხუნია, გავშენდით, ბუხუნია. ავშენდით. დავიჭირე, გონი, მოდი. აა. რა გითხარი, ნაკესო. მოუხერხებელი ხარ, ბიჭო, რა აჰა! აა, ვერცხლის თევზი. ვერცხლის თევზი. სუფთა, ვერცხლი, სუფთა. გამიშვი რა, გამიშვი, გეხვეწები და ერთ სურვილს შეგისრულებ. ვაიმე? რას? ერთ სურვილს შეგისრულებ. ერთ სურვილი არ ვიცი მე. ყველა სამს ასრულებ, შენც სამი უნდა შემისრულო. თხოვე. ისა თუ გინდა რომ გაგიშვა, ბიჭი მომიწყვე იურიდიულზე. არა, მაგას ვერ შეგისრულებ, ლომაიასთან ვარ ნაჩხუბარი. სხვა რამე მთხოვე. სხვა მოიწმინე ერთი წუთი. რა ვთხოვ სხვა? სხვა ვირი ვარ და ყვირი ვარ რო თქვი? ვირი ვარ და ვყვირი ვარ, ვირი ვარ და ვყვირი ვარ, ვირი ვარ და ვყვირი ვარ. არ გაგიშვებ. აუ, გეხვეწები, არ გაგიშვებ, რა ვქნა? ძალიან გთხოვ, გამიშვი, ძალიან მეჩქარება. სად გეჩქარება? მეჩქარება, გამიშვი, გეხვეწები რა. სად გეჩქარება? შაბათის შოუ იწყება. შაბათი!